მოგესალმებით, შემო მეგობრებო. ტაროს არხის გამომწერებო, ტაროს არხის სტუმრებო. ვისაც არ გამოგიწერიათ ჩემი არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ საჯაროდ აი ესეთი ტაროს გაშლები და პირდაპირი ჩართვები. პირდაპირ ჩართვებში თქვენ მოგეცემოთ საშუალება, რომ პირდაპირ ეთერში ტაროს დაუსვათ თითო-თითო შეკითხვა და მიიღოთ სრულიად უფასოდ ინფორმაცია თქვენს ჩანაფიქრზე, თქვენს შეკითხვაზე. აგრეთვე აქვე გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას ონლაინ რეჟიმში. ამაზე მოგვიანებით ვისაუბრებ. რაც შეეხება დღევანდელ საჯარო გაშლას, ტაროს კარტი გაიშლება სამ ვარიანტად და საუბარი მიქნება ასეთ თემაზე: რა გრძნობა ჰქონდა და ახლა რას გრძნობთ თქვენს მიმართ? რა გრძნობა ჰქონდა და ახლა რას გრძნობთ თქვენს მიმართ? ტარო გაიშლება შესაბამისი სქემის მიხედვით და ვისაუბრებ, ესე დავსვავ 7 შეკითხვას. პირველი შეკითხვა: თქვენ ორნი ადრე, ანუ დასაწყისში, როცა გაიცანით ერთმანეთი, როგორი ურთიერთობა ჰქონდათ? რა ურთიერთობა იყო ეს? თქვენ ორნი ადრე. პირველი: თქვენ ორნი ადრე. მეორე: თქვენი გრძნობები მის მიმართ. მესამე: მისი გრძნობები და ინტერესი ადრე და ახლა. მისი გრძნობები ადრე და ახლა. მეოთხე: ის ამ ურთიერთობაში დღეს. მეხუთე: ურთიერთობის პერსპექტივა. მეექვსე: რა იქნება რომ? და მეშვიდე: როგორ ხედავთ ტარო ამ ურთიერთობაში? პირველი: თქვენ ორნი ადრე, როგორი ურთიერთობა ჰქონდათ? თქვენ ორნი ადრე: ძალიან კარგი, შვენიერი, სასიამოვნო ურთიერთობა ჰქონდათ, ბედნიერი, ორივე ბედნიერად გრძნობდით თავს. მეორე: თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ ასევე. იცით, როგორი ქალი ხართ თქვენ? რომ თქვენს უპირატესობას გრძნობთ. შეიძლება არც ხართ იმაზე უკეთესი, მაგრამ აი თქვენ ესე გგონიათ, რომ უპირატესი ხართ მასზე. მისი გრძნობები და ინტერესი ადრე, ნახოთება, მისი გრძნობები და ინტერესი ადრე. მისი გრძნობები და ინტერესი ადრე. შემთხვევით ესე ხო არ იქნება? მისი გრძნობები და ინტერესი. იცით, თავიდან რაღაც ცოტა მღელვარე ჩანს, მისი ინტერესი და გრძნობები ძალიან მღელვარე და თან ამავე დროს რაღაცა კონფლიქტური ამ ურთიერთობაში. რაღაც შიგადაშიგ თითქოს კონფლიქტი მოგდიოდათ. ყოველ შემთხვევაში ინტერესი კი როგორ არის ამ პიროვნების ინტერესი თქვენს მიმართ, ამ რაღაც კონფლიქტური ურთიერთობა ჩანს. მეოთხე: ის ამ ურთიერთობაში დღეს. ის არა, მაგრამ თქვენ გამორჩთით აი ამ შემთხვევაში მისგან განერვიულებული და დაფიქრებული აი ამ ურთიერთობაზე და ძალიან გულნადგენი, სევდიანი. მეხუთე: ურთიერთობის პერსპექტივა. ნახოთ, აბა, ურთიერთობის პერსპექტივა.
ურთიერთობის პერსპექტივა არის ის თქვენზეა დამოკიდებული, თქვენზე ორივეზე. მეექვსე, რა იქნება რომ? ეხლა ნახეთ აქ და რა იქნება რომ და მრავალ წერტილი. მაგალითად, ეხლა დავსვავ მე შეკითხვას. ეს არის პირველი ვარიანტი. რა იქნება რომ რა იქნება რომ დაუყენოთ საკითხი, მაგალითად, აი ჩემით ვამბობ ეხლა, აი რაც ძირთადად შეიძლება ქალს სურდეს მამაკაცისგან. რა იქნება რომ დაუყენოთ საკითხი თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას დაოჯახებაზე? აბა ნახოთ, რა იქნება რომ დაოჯახებაზე ესაუბროთ. დაოჯახებასთან დაკავშირებით ამ ადამიანს უჭირს ნაბიჯის გადადგმა. კარგით. აბა მეორე, რა იქნება რომ? რა იქნება რომ მაგალითად დაფეხმძიმდეთ მისგან და ეს გაიგოს? რა იქნება რომ? აი ესე. ისიც რა არის, მიიღებს ამ დაფეხმძიმებას თქვენგან და მერე შეიძლება გადადგას, მერე შეიძლება კი არა, დიდი ალბათობით გადადგამს ნაბიჯს. და ნახოთ აბა რამდენად პერსპექტიულია ეს თქვენი ურთიერთობა, რამდენად პერსპექტიულია. იცით, პერსპექტივა მაინცდამაინც არ ჩანს აქ ამ ურთიერთობის განვითარება. ძალიან ისეთი ძვირფასი ინფორმაცია არ არის. თითქოს რაღაცის დასრულება ჩანს და ამიტომ ნუაჩქარდებით ჩემო კარგო, იქ დაფეხმძიმება არის თუ რაც არის, ნუაჩქარდებით ამასთან დაკავშირებით, ჯერ კიდევ როიტყვენ აი ეს ურთიერთობა შეისწავლეთ, მისი პიროვნება. შეიძლება ბოლომდე ვერ გაქაჩოს როიტყვიან. და გამოაშკარავდეს მისი უნების ყოფობა თუ ნაკლები სიყვარული თუ რაღაცა გამომშვამდება მისი მხრიდან. როგორ ხედავთ ტარო აბა ამ ურთიერთობაში, როგორ ხედავთ? თქვენ პირადად ეს ამ ურთიერთობაში ყოფნა გიხარიათ. მაგრამ აბა ტაროს რა ინფორმაცია აქვს ამ ურთიერთობის, მაგალითად, აი გადარჩენისთვის? აბა გადარჩენის, ამ ურთიერთობის გადარჩენის პერსპექტივა რამდენად არის? აბა ამ ურთიერთობის გადარჩენის პერსპექტივა. ისიც ტარო ხედავს ამ ურთიერთობის შენარჩუნებას, ხედავს. აი როიტყვიან ოჯახში შესვლას, აი შემომატებას. გესმით, ოჯახში სიმრავლეს ნიშნავს ეს კარტი ოჯახის წევრებში. ანუ სიძის შემოსვლა, გესმით? ან რძილის, აი რაღაც აი ასეთი შევსება ხდება ოჯახის. ესეთი პროგნოზი აქვს ტაროს აი ამ ურთიერთობაზე. თუმცა შიგადაშიგ ჩანს რაღაცა კონფლიქტური ურთიერთობა, რაც არის თქვენი მხრიდან დაძლევადი. ეს კი იმას ნიშნავს, რომ თქვენ ორ შორის არის ის გრძნობა, რომ თქვენ შეძლოთ აი ამ წინააღმდეგობების გადალახვა. აი ეს იყო პირველი ვარიანტი. ხმელთა ბედნიერად გამყოფოთ. მეორე ვარიანტი და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: რა გრძნობა ჰქონდა და ახლა რას გრძნობთ თქვენს მიმართ? რა გრძნობა ჰქონდა და ახლა რას გრძნობთ თქვენს მიმართ? თქვენ ორნი ადრე. მეორე, თქვენი გრძნობები მის მიმართ. მესამე, მისი გრძნობები და ინტერესი ადრე და ეხლა. მეოთხე, ის ამ ურთიერთობაში დღეს. მეხუთე, ურთიერთობის პერსპექტივა. მეექვსე, რა იქნება რომ? მეშვიდე, როგორ ხედავთ ტარო ამ ურთიერთობაში? ნახოთ, როგორ ხედავთ ტარო ამ ურთიერთობაში. პირველი, თქვენ ორნი ადრე.
ჩაფიქრებული პიროვნება თავიდანვე არ გამოირჩეოდა დიდი ძვირფასი ხასიათით. ის იყო თავიდანვე ძალიან მომთხოვნი, ძალიან პრინციპული. აბა მოდით ვნახოთ აქვე შევეკითხები თქვენი გრძნობა მის მიმართ. თუმცა მეორე შეკითხვა ასეთია. თქვენი გრძნობა მის მიმართ. თქვენი გრძნობა მის მიმართ შემოკარგვა ასეთია. თქვენ მიუხედავად იმისა, რომ მიუხედავად იმისა კი არა, რომ თქვენ რამდენადაც აცნობიერებდით მის ამ ხასიათს, მის ამ დამოკიდებულებას თქვენს მიმართ, თქვენ არაერთხელ ქონიათ აი ეს ჩაღრმავების და დაფიქრების მომენტები, რომ თქვენ გაგიანალიზებიათ ეს ურთიერთობა. და ის რა ქვია, მესამე გრძნობის, მისი გრძნობები და ინტერესი თქვენს მიმართ. მისი გრძნობები და ინტერესი თქვენს მიმართ. აქ გამოიკვეთა რაღაცა ფინანსური ინტერესი მისი მხრიდან. ადრე. და აბა ეხლა ვნახოთ მისი ინტერესი თქვენს მიმართ. მისი ინტერესი ეხლა თქვენს მიმართ აღარ არის. ეხლა აღარ არის, ნახეთ, აი ადრინდელი მისი ინტერესი არის ძალიან ფინანსური და ფინანსების ინტერესი ამოძრავდა, ხოლო ეხლა უკვე მისი როიტყვენ, აი არეული აზრები, უფრო უარყოფითად, უარყოფითი ფიქრები, საეჭვო ფიქრები. დიახ, მესამე, მეოთხე, ის ამ ურთიერთობაში დღეს. დღეს ის ამ ურთიერთობაში. მისი მხრიდან ეს ურთიერთობა არის შეჩერებული, მას ნაბიჯის გადადგმა აღარ სურს. რამდენადაც ამ ურთიერთობიდან მან ის ვერ გამოიტანა, რაც უნდოდა, რაც ჰქონდა ჩაფიქრებული. მეხუთე, ურთიერთობის პერსპექტივა. ამ ურთიერთობის პერსპექტივა ფაქტიურად ნოლია. მეხუთე, მეექვსე, აბა ნახოთ, რა იქნება რომ. აბა ჩვენ ახლა დავსვათ ასეთი შეკითხვა. რა იქნება რომ თქვენ გადადგათ ნაბიჯი მისკენ, მისი შემორიგებისთვის. აბა ვნახოთ, რა იქნება რომ თქვენ გადადგათ ნაბიჯი მისი შემორიგებისკენ. თქვენ რომ გადადგათ ნაბიჯი მისი შემორიგებისკენ, მას გაეხარდება მხოლოდ, მაგრამ ისიცით როგორ გახარება იქნება, რომ აი იმედი, რომ კიდევ გააგრძელებს აი ამ თავისი მატერიალური ინტერესების ასრულებას. აი ასე ძალიან კმაყოფილი იქნება. ეს ინფორმაცია მთლიანად გამორიცხავს სულიერებას მისი მხრიდან, უფრო მატერიალური ინტერესი ჩანს. შემდეგ, მეშვიდე, როგორ ხედავთ ტარო ამ ურთიერთობაში თქვენ პირადად? როგორ ხედავთ ტარო ამ ურთიერთობაში? როგორ ხედავთ ამ ურთიერთობაში თქვენ? ხედავთ, აი ძალიან მიამიტი ადამიანი, ძალიან სუფთა სულის ადამიანი ხართ თქვენ, ძალიან მიამიტი, ძალიან მიმდობი, ძალიან აი სუფთა გრძნობებით იყავით თქვენ ამ პიროვნების მიმართ. აი ეს გამოიყურება, ეს გაშლა. ეს იყო მეორე ვარიანტი, ჩემო კარგებო. და ახლა გავშალოთ მესამე ვარიანტი. შეგახსენებთ თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე და მიმდინარეობს საჯარო, ტაროს საჯარო გაშლა. მესამე ვარიანტი და საუბრობთ ასეთ თემაზე: რა გრძნობა ჰქონდა და ახლა რას გრძნობს თქვენს მიმართ? რა გრძნობა ჰქონდა და ახლა რას გრძნობს თქვენს მიმართ? მესამე ვარიანტი. და რო იშლება სქემის მიხედვით. პირველი, თქვენ ორნი ადრე. მეორე, თქვენი გრძნობები მის მიმართ. მესამე, მისი გრძნობები და ინტერესი. მისი გრძნობები და ინტერესი, დიახ. მეოთხე, ის ამ ურთიერთობაში დღეს. მეხუთე, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. მეხუთე, მეექვსე, რა იქნება რომ. მეშვიდე,
როგორ ხედავთ ტარო ამ ურთიერთობაში? ხო, ნახოთ. როგორ ხედავთ ტარო ამ ურთიერთობაში? პირველი. თქვენ ორნი ადრე. თქვენ ორნი ადრე. შენიერი კარგი ურთიერთობა ქონდათ, მის მხრიდან უფრო რაღაც დაინტერესება იყო, რაღაც იცით, დაინტერესება რომ გაიუმჯობესებდა თავის ცხოვრებას. ის მოი არ გამურიცხავდა დაოჯახებასაც. ამ ინტერესში შედიოდა მატერიალური, დაოჯახება, კარიერა, ფინანსები და ყველაფერი, რატომაც არა. მაგრამ ის ამისთვის მაინც და მაინც ნაბიჯს არ დგამდა, იცით, უფრო თქვენგან ელოდებოდა აქტიურობას. აბა მეორე ვნახოთ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. აი საოცარი პირდაპირ, აი ეს ინფორმაცია უფრო კაცის მხრიდან ამოდის ხოლმე. მაგრამ თქვენ ამ ურთიერთობას უყურებდით როგორც გართობა. და თქვენ ამ გართობაში მშვენივრად გრძნობდით თავს. მისი გრძნობები და ინტერესი ადრე. ადრე კი რა, ზოგადად რა, მისი ინტერესი. მისი ინტერესი, მისი გრძნობები და ინტერესი ადრე. მოდი ვნახოთ, ეს უფრო ადრინდელი გრძნობებია და ეხლანდელი ვნახოთ, აბა. არა, უბრალოდ ეს ეხლანდელი გრძნობებია და ადრინდელი გრძნობები როგორი იყო, აბა თქვენს მიმართ ადრინდელი. ადრინდელი გრძნობებიც არ იყო დიდად, როიტყვიან, ძალიან დიდი სიყვარულით ახსავსე არ იყო თავიდანვე. უფრო ეს როგორც ვხედავ, ეს ურთიერთობა იყო რაღაცა გართობა და გადაცება. მეოთხე. ის ამ ურთიერთობაში დღეს. ის ამ ურთიერთობაში დღეს. ისეთ ის თქვენ გევლინებათ რაღაც გარკვეულწილად თითქოს ფარველად. აი, რა მხრი ვიცით, თითქოს სიყვარული აღარ ჩანს, მაგრამ თითქოს განაგრძობს მაინც ურთიერთობას რაღაც როგორ იცი, აი ფინანსურ დონეზე. აბა რამდენად გაგრძელდება ეს ფინანსური მისი დახმარება, აბა ვნახოთ. ფინანსური დახმარება დიდხანს ვერ გაგრძელდება, ჩემო კარგო, რამდენადაც უკვე იწყებს ამაზე ფიქრს. იცით როგორ ფიქრს? აი რომ აი რისთვის ვეხმარები, რაში ვყრი ფულს და აი დარდობს, ფიქრობს ამაზე. ფიქრობს. შემდეგ მეხუთე, ურთიერთობის პერსპექტივა. ურთიერთობის პერსპექტივა. თქვენ წარმოიდგინეთ, არის ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. არის. მეექვსე, რა იქნება რომ? აბა თქვენ რომ დაუყენოთ საკითხი. მაგათა დაუჯახებაზე. რა იქნება რომ? თქვენ რო დაუყენოთ საკითხი. იცით, შეგიძლიათ რომ თქვენს ინტერესებზე წამოიყვანოთ ეს ადამიანი? თქვენ გაქვთ ამისი უნარი? კი, გაქვთ. იმიტომ რომ ესე დიდი სიყვარული და დიდი გზნობა არ გააჩნია ამ კაცს, თუმცა ფიზიკურად მოსწონხართ, ფინანსურადაც გეხმარებათ. და თქვენ შეგიძლიათ რომ ეს მამაკაცი დაიყოლიოთ ოჯახის შექმნაზე, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს. როგორ ხედავთ ტარო ამ ურთიერთობაში? აბა ნახოთ, როგორ ხედავთ? აი როგორ ხედავთ? აი როგორ ხედავთ? ეს არის ძალიან ისეთი შეძლებული ოჯახი, ფინანსურად, მატერიალურად ძალიან კარგად გამართული და თქვენი ურთიერთობაც, აი ცით როგორი, პარტნიორული თითქოს, აი ესეთი ურთიერთობა. დიდი გრძნობები აქ არ ჩანს, დიდი გრძნობები. უფრო მიჩვევა, უფრო რაღაცა პარტნიორული, უფრო რაღაცა დაინტერესება, ფინანსური და მატერიალური დაინტერესება. აი ესეთი იყო ეს მესამე ვარიანტი. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო სამი ვარიანტი ასეთ თემაზე გაშლილი. რა გრძნობა ქონდა ადრე და ახლა რას გრძნობს თქვენს მიმართ? თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერეთ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ შემდგომში აი ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აგრეთვე გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას, სადაც ვიქნებით მხოლოდ მე და თქვენ.
WhatsApp-ის, Viber-ის ან Messenger-ის აპლიკაციებში თქვენ შეგიძლიათ დასვათ რამდენიმე შეკითხვა, რამდენიც გნებავთ და მიიღოთ ინფორმაცია ტაროდან. მე ვიქნები შუამავალი, ასე ვთქვათ, ტაროსა და თქვენ შორის. ხო, კიდევ რა შეიძლება მეთქვა? მადლიერების გამოხატვა შეგიძლიათ დალაიქებით, ვიდეოს დალაიქებით, რაც მინდა გითხრათ, აუცილებელია თქვენი მხრიდან, ვინაიდან ეს ტაროს პრინციპებში შედის, რომ მადლიერება გამოხატოთ რამენაირად და ამ შემთხვევაში თქვენ აი ამ მადლიერების გამოხატვის საშუალება გაქვთ მხოლოდ ერთი. ეს არის დალაიქება. ასე დამგვარად ჩვენი ეს საჯარო გაშლა მივიდა დასასრულამდე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, წარმატება, ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.